სამუშაო ვიზიტის ბოლო დღეს თეთრ სახლში თეატრულუკიანმა და მისმა მოადგილემ რამდენიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართეს. მთავარი თემა საქართველოს მთავრობის მიერ ორი წლის განმავლობაში განხორციელებული რეფორმები იყო, რომლებიც ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებას უწყობს ხელს. იუსტიციის მინისტრისა და მისი მოადგილის სამუშაო ვიზიტი ვაშინგტონში რამდენიმე დღის წინ დაიწყო. ამ ხნის განმავლობაში ქართულმა დელეგაციამ მონაწილეობა მიიღო ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის მიერ ორგანიზებულ გლობალური ალიანსის მინისტერიალში. მთავარი ინტერესი თეთრ სახლშიც მათ შორის არის იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შენდება ქვეყანაში ისეთი ინსტიტუციური დემოკრატიული სისტემა, რომელსაც ვერ შეცვლის ვერც ერთი მომავალი მთავრობა. ვაშინგტონში ძალიან აინტერესებთ და ყურადღებით უსმენენ და მიესალმებიან იმ ფაქტს, რომ ჩვენ საქართველოში ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩვენი რეფორმებით ისეთ სისტემას ჩაუყარეთ, რომელიც არ არის დამოკიდებული პერსონალიებზე, პიროვნებებზე. ამ შეხვედრებზე ერთი ძირითადი აზრი გამოიკვეთა, ის რომ რა მნიშვნელობა აქვს რეფორმებს, რასაც საქართველოს მთავრობა ატარებს და განახორციელებს იუსტიციის სამინისტრო. ეს არის დემოკრატიის გამტკიცება, ეს არის სამართლებრივი რეფორმები და ისინი შეადგენენ საქართველოსთვის უსაფრთხოების ისეთივე მნიშვნელოვან ელემენტს, როგორც მაგალითად შეიარაღებული ძალები.